ეგ არ იყო სამი, რაც. ჯერ რო ჩამევედი და ვაფშე რო არ ვიცოდი რომ უნდა მენახა სიო და ლადაგსა რო გემეჩი და ხო შეგეხუტე ძმაო? კი, აუ ბიჭო ფოტოცა მაგისი დავნუ ახლა რა. მე და შენ რო ხო ბიჭო. ზუგდიდში მივდიოდი მეგონა და ლადეგსასთან გევეჩითე. სიმონ თან წინა დღეებში დადობილი იყო რაც ხა ვიდეოები და ეგეთი. რაც ხა გაუკვირველობას ჰქონდა ადგილი და ყურვას რო გავარტყი, ყურვას. მისი ჭკუით ახლა ვითომ აუ წამიყვანა და ვითომ ახლა მე შემეშინდებოდა რამის, ამ მის. აი ჩვენი ძმა გეგვეჩითა ლადეგსა და კი ჩემეხუტე ძმაო გუშინ. და ჩემეხუტე ბრატ. ეხუტო. ხო იყო ასე ძმაო? კი ძმაო, კი ეგრე იყო. ჩემი მანქანიდან გადმოსვლა და ჩახუტება და შენი ჩახუტება ერთი ხო იყო, ერთი იყო აბა. ბიჭო, მეთქვი ზუგდიდის გზა სხვანაირად ვიცი და სადაც სამივდივარ, მეთქვი თან მუსიკები მაქვს ჩართული, სიმონ ბაცა შუბეტიძეს მუსიკებს უსმენ ბოლომდე მაქვს აწეული პოხუი მაროზ ბრატ იმენა. არა, ჩემი ძმა, პუშკინზე კი არა, სადაც არ უნდა იყო, ახლა ამ დროს ფოტო და ვიდეო რა პონტია დღეს შევხვდეთ ერთმანეთს და გადავიღოთ მე და შენ ფოტოს. ახლა მე არ მინდა ფოტოს გადაღება და არც ვიდეოს, ძმა. აი სასტავ. არ გეწყინოს. ხვალ მოდი დღის შუქზე და შევხვდეთ ერთმანეთს, ჩემო ძმა. ბიჭო, აი ხო და დაიდო ძმა ფოტო. კი, ბრატ. მაგი ჩამიგდე ბიჭო, მე არ მაგ. კი, მესენჯერში როგორ არ გაქვს ძმა? რავი ძმა, ერთი მესენჯერი გოგომ წამართვა და მეორეზე ვარ. აუ, ბაზარი არა. მაგარი ფოტოა. ჯერ რანაირი მოულოდნელი ზოგადად ყველაფერი კაია ძმაო, რაც კაი ხდება, ხო აზე ხარ? მან შემოგევლი. ყველაფერი კაი ხდება მოულოდნელი. მე მაგარი გამიხარდა, ბრატ, შენთან ჩახუტება გამიხარდა ძმაო, ხო, რამდენი ხანია, ანუ TikTok-იდან ვიცნობდით ერთმანეთს და პირადად რო გევიცანით, ორმაგად გაგვიხარდა მეც და ჩემ ძმებსაც, ხო, მაგიტო ჩამომიყვანეს შენამდე თუ არა. მეც კი ჩამევიდოდი შენამდე ძმაო, მაგრამ ე ჩემი ჩვენ ყველაფერი ძმა ჯიგრულად ქონდა დაგეგმილი, ბრატ, და კი მოხდა ეგრეც, ძმა. ანუ ხო ბიჭო, რაც ხარ გზაში ნამიოკები, სიმონ, ხო აზე ხარ ბიჭო, შენ და ლადეგსას ვიდეოები დეიდო, რას ფიქრობ, რაც ხარ თემა ქონდა, აი ბიჭო, გაჩერდი, მოვთხარი რა შუაშია, მეთქი მათ თემა აქ იქ და გევიშიდე კაცთან პირდაპირ, იმენა. ბაზარი არა. მაგარი იყო ძმაო, მაგარი დღე იყო. კი, ბრატ, კი. შემოგევლი. არა ძმა. კი, მშვიდობიანი ისაღამო, აბა და გენაცვალე, მშვიდობიანი. კი, გეხუტუნი ძმა, ზაიმნა, შემოგევლი. გეხუტუნი ძმა. იცოცხლე.